ქუთაისის ისტორიულ უბანში გაპონოვის ქუჩაზე უგზოობის გამო გადაადგილება ჭირს. დაზიანებული გზის გამო ქუჩის მცხოვრებლებს სასწრაფო დახმარების მანქანები და ტაქსები უარსებობენ. მოსახლეობა ამბობს, რომ თვითმართველობას დახმარებისთვის ბევრჯერ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ქუთაისის ერთ-ერთ უძველეს და ისტორიულ უბანში უგზოობის გამო უკვე ფეხით გადაადგილებაც ჭირს. გაპონოვის ქუჩის მოსახლეობამ პრობლემის მოსაგვარებლად ადგილობრივ თვითმართველობას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. პირდებიან გაგიკეთებთ და არ გაგვიკეთეს ეს გზა. რამდენჯერმე განცხადება შევიტანეთ. ვერ გაგიკეთებთ, არ ახართო ბიუჯეტში. როდის ჩაგვსვამენ ბიუჯეტში ერთი გაგვაგებია. მოსახლეობა ამბობს, რომ დაზიანებული გზის გამო სასწრაფო დახმარების მანქანებს და ტაქსებს ქუჩაზე ასვლა უჭირთ და ხშირად მომსახურებაზე უარს ამბობენ. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, როცა მანდამაინც მოწვიმს სამთარში, მეზობლებთან ვერ გადავდივართ. აი მართლა თუ არ შეიძლება ლინკები ერთმანეთთან ტელეფონები თუ რეკავთ, არა ის. აი 14 წელი აქვს, პირდებიან და ვერ ვეღირსეთ მაგამავს. არ გვიარგა ღვარსადენები, არ გვიკეთებენ ამ გზას. ახლო მანძილზე აგე რო დააგეს, იგი რა ქვია, ასფალტი რა დასატოებელი იყო ეს. მიცვალებულიც ვერ აგვიყვანია, სასწრაფო ვერ მოდის, ტაქსი არ ამოდის, რა ვქნა, ძალიან გაჭირებულ მდგომარეობაში ვარ. კაპონოვის ქუჩაზე ერთი მართლმადიდებლური ტაძარი და ორი სინაგოგა. მოუწესრიგებელი გზის საფარი იქაურობის დასათვალიერებლად მისური ტურისტების გაოცებას იწვევს. აქ არის ტურისტული ზონა, დადიან ებრაელები, ჩამოდიან საზღვარგარეთიდან და ვერანაირად ვერ ახერხებენ ამ გზაზე ამოსვლას. ამოვიდნენ ამისი და დამელაპარაკენ, შემოვიდნენ კარებთან და როგორ ცხოვრობთ აქ საერთოდ საქართველოში ასეთ გზაზე. ქუთაისის მერის კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელი ლევან ჭანჭალეიშვილი ამბობს, რომ გაპონოვის ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მალე დაიწყება. ბაქტელაზე ქალაქის ფსიქოლოგმა მუშაობს და პრესამსახურს დაუკავშირდით და მოგაბრუნდით იმ ქუჩაზის ჩამონათვალს. ქუთაისის მერის კეთილმოწყობის სამსახურში რეაბილიტაციის დაწყების თარიღს არ აკონკრეტებენ.